მასშტაბური აქცია ქუთაისის ცენტრში. გარემოს დამცველები, ოპოზიციის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები ნამოხვან ჰესის მშენებლობას აპროტესტებენ. გაძურებული საწვავი და ავტოკოლონები გორში, მძღოლები ფასების შემცირების მოთხოვნით მსვლელობას მართავენ. მოგესალმებით ეთერშია მთავარი სამზე მე ქეთი გვაჭანტირაძე ვარ. არა გიგანტურ ნამოხვან ჰესა მოთხოვნით ქუთაისის ცენტრში ხალხი ქუჩაში გავიდა 127 დღეს. რიონის მცველების პროტესტს მესამე სექტორი, სასულიერო პირები, სხვადასხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები შეიკრიბნენ. მრავალათასიანი აქციის მონაწილეებს ერთი მთავარი მოთხოვნით გაერთიანდნენ. ისინი მოუწოდებენ ხელისუფლებას გააუქმოს ანტისახელმწიფოებრივი დადგენილება, დატოვოს ტერიტორია თურქულმა კომპანია ენკამ და ხეობაში არ აშენდეს გიგანტური ჰესი. რა ხდება ამ წუთებში ქუთაისის ცენტრში? ირაკლი ვაჩიბერაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, გისმენთ. კეთი ქუთაისში მრავალათასიანი საპროტესტო აქცია რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. მუნიციპალიტეტის მთავარ მოედანზე სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან შეკრებილი ადამიანები იყვნენ, რომლებსაც ერთადერთი და მთავარი მოთხოვნა ჰქონდა და არ აშენდეს რიონის ხეობაში გიგანტური 105 მეტრიანი კაშხალი. რამდენიმე წუთის წინ აქციის ორგანიზატორებმა განცხადება გააკეთეს და მიმართეს როგორც ხელისუფლებას, ასევე თურქულ კომპანია ენკას. რიონის ხეობის დამცველებმა ხელისუფლებას და კომპანიას ორკვირიანი ვადა მისცეს. ისინი ამბობენ, რომ სწორედ ამ პერიოდის განმავლობაში ენკამ უნდა დატოვოს სამშენებლო მოედანი, წინააღმდეგ შემთხვევაში ზუსტად ორ კვირაში ისევ შეიკრიბება ქუთაისში მრავალი ათასი ადამიანი და ისინი უკვე მოახდენენ ქალაქის პიკეტირებას. რა განცხადებები კეთდებოდა ქუთაისში სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან ჩამოსული ადამიანების მხრიდან, ჩვენ შეგვიძლია მათი განცხადებები მოვისმინოთ. ყველა ხედავს იმას, რომ მნიშვნელოვანი რაოდენობრივი ზრდა გვაქვს, ამიტომ ვფიქრობთ, რომ მშვიდობიანი გზით ბევრი ბერკეტი გაგვაჩნია იმისა, რომ ზემოქმედება მოვახდინოთ ხელისუფლებაზე. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეძლევათ ორკვირიანი ვადა ყველა იმ მოთხოვნების შესასრულებლად, რასაც ჩვენ მათი მიმართულებით ვაყენებთ. თუ ეს არ მოხდება, ეს ხალხი მოვაქვს და იდგება იქამდე, სანამ ეს გადაწყვეტილებები, ესე ვთქვათ, არ იქნება შესრულებული, ასე ვთქვათ, არ იქნება ეს მოთხოვნები შესრულებული, რასაც ჩვენ ვაყენებთ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში ხელისუფლებას უწევს საკუთარი მოსახლეობის გათვალისწინება. რიონი ჩემეზოში ამოდის. როგორც წყალი მოიმატებს, რიონი ამოდის ჩემ კედელთან კლათ ასე. ურტყამს ტალღები მას და რამე საფრთხე მოხდეს, ვინაა ჩვენი მშველელი. მე კაი მოხუცებული ვარ, მაგრამ შვილები მყავს, შვილიშვილები მყავს, შვილთა შვილები მყავს. ამგენს რა ეშველებად? ღამე რო ეს მოხდეს და წალეკოს მთელი ქვეყანა, ვინაა პატრონი კაცი გამშველებელი? რას ფიქრობს ჩვენი თავრობა? ყოველ დღე ძვირდება. ჩვენი გულის დააკეთებენ გეს? თავის გულის დააკეთებენ. თავის და ზრუნავს ყველა. ხალხზე არავინ არ ზრუნავს. სამხედრო გზის ხელის მოკიდება და ვინმესთვის გასხვისება თუ გინდ არენდით იყოს. არ შეიძლება არაფერი. საფრთხე იმხელა ჯერ ერთი ქუთაის დატბორვა კერე გადაშენება ეხება, რამე რომ მოხდეს. სეისმური ზონაა. დასკვნა არ აქვს დადებული, ამათ არავითარი ნებართვა არ აქვს და გახარია გადადგა მამამაცხონებული შვილი 100 წლით თუ მიყიდა მართლა და ხელი მოაწერა ეცქე გადავდგები ფულში ჯიბეში თუ ჩევიდებ და პასუხს არ მოგთხოვს არევი მაგარი სულ ყველა დასახურეტია აბსოლუტურად სულ ყველა უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი 4 წლით გირჩევ შემამაცხონებულო 4 წლით ჯერ აუფლება გაქვს სახელმწიფო ქვეყანას მიყიდი და მისას მიყიდი თიშობლის წილხვედრი ქვეყანაა და არავის არ აქვს არც მეფეს არც პატრიარქს არც ავის არ აქვს უფლება რომ გაყიდოს საქართველოს მიწა. დასავლეთი საქართველო არის სრულიად საფრთხეში. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. საფრთხის შემცველია თუ აშენდა ჯერ ერთი არის მეწყრული ზონა, რომ მივდივართ ჩვენ ლეჩხუმისაკენ. თითქმის ყოველ ნაბიჯზე არის აღმართული წარწერა, რომ მეწყერსაშიში ზონა. მთელი ქვეყნისთვისაა საფრთხე, მით უფრო იმ პოლიტიკური სიტუაციიდან, რომელიც კავკასიაში ვითარდება, დიდი სახელმწიფოების შეტაკების ადგილად იქცა, ამიტომ საფრთხეა.
99 წელში მოსკოვს დაუპირისპირდა ქუთაისი და გავაჩერეთ ჩვენ ეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის მშენებლობა დღეს არ შეიძლება ყველა სიტუაციიდან გამომდინარე. ჩემი პოზიციაა, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გაიგოს, როგორ ხელშეკრულებას მოაწერა ხელისუფლებამ ხელი. ამიტომ გამოაქვეყნეთ ხელშეკრულება, გამოაქვეყნეთ განკარგულება. ეს ხესების აშენება საერთოდ გაანადგურებს ყველაფერს. ჩვენ დენს გვიძვირებენ, მაინც უკიდურესად მძიმე დღეში ვართ და რა საჭირო ამდენი ხესის, ამდენი ჩვენ ვართ მიწათმოქმედიერი გენეტიკურად და ამ მიწას რო დატყორავენ და მიწას რო გაანადგურებენ, რა უნდა მივიღოთ იმის ფასი? გარდა ემოციური განცხადებებისა, ასევე აქციაზე გაკეთდა სამართლებრივი შეფასებები. ჩვენ ჩავწერეთ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტები, რომლებიც აღნიშნულ საქმეს სამართლებრივად იცნობენ. მესამე სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ კომპანია NK რიონის ხეობაში სამუშაოებს უკანონოდ ახორციელებს. პირველივე მოქმედება სახელმწიფოსი, პირველივე ნებართვა, რომელიც გაიცა გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება, შემდგომ მშენებლობის ნებართვა არის ცხადად კანონის დარღვევით გაცემული, თუმცა მხოლოდ უკანონობა არ არის ერთადერთი პრობლემა ამ ჰესის. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ ჰესის აშენება არის სრულიად გაუმართლებელი, მიზანშეუწონელი, ძალიან ბევრი არგუმენტის გამო, მათ შორის იმიტომ, რომ სახელმწიფო ვერ გვეუბნება, რა არის ზიანი ჰესის, რა არის საფრთხეები და რა არის შესაძლო სარგებელი. მოგმართენ რიონის ხეობიდან აქტივისტებმა, თელმა სამმა სოფელმა და ჩვენ გავუკეთეთ სარჩელი, რომლითაც რა თქმა უნდა ბათილად უნდა იქნეს მინისტრის უკანონოდ გამოცემული ბრძანება. დარღვეულია ყველანაირი სამართლებრივი ასპექტი და მინდა ვთქვა, რომ სასამართლო უკვე წელიწადი გავა მარტის თვეში, რაც შეტანილია სარჩელი და თავს იკავებს სასამართლო პროცესის დანიშვნისათვის. ამას თავისი ფაქტორი აქვს, თავს იკავებს, რადგანაც ყველა ფაქტობრივი გარემოება, რაც სარჩელშია მითითებული, თუკი სასამართლო განიხილავს სწორად, ობიექტურად და სამართლიანად, რა თქმა უნდა დააკმაყოფილოს სარჩელი. გარდა სამართლებრივი შეფასებების აქციაზე გაკეთდა პოლიტიკური განცხადებებით. ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ის რაც რიონის ხეობაში მიმდინარეობს, ამაზე სრული პასუხისმგებლობა ქართულ ოცნებას ეკისრება. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ თუ ორ კვირაში არ მოხდება ხელშეკრულების ბათილად ცნობა, ისინი შეუერთდებიან რიონის ხეობის დამცველებს და აქციები უფრო ფართომასშტაბიან სახეს მიიღებს. თვითონ თავისივე გამოქვეყნებულ დასკვნაში 15 იურიდიული დარღვევაა და ერთადერთი რასაც ეს ყველაფერი ემსახურება არის ის, რომ კალაძე ივანიშვილის ნათესავები და მისი ეს გარემოცვა გამდიდდეს და კონკრეტულად წაიღოს ჯიბეში ფული, თორემ რეალურად ჩვენ რა თქმა უნდა მომხრევართ ენერგოდამოუკიდებლობის, მაგრამ კონკრეტულად ეს შემთხვევა არის მთლიანობაში ხელისუფლების ამორალობის. დღევანდელი დღე არის უგნური ხელისუფლების, ჟრუ ხელისუფლების, უგნური ქმედებების მათთვის ყველაზე კრიტიკულ დროს დამდგარი შედეგი. ის რომ ადამიანებს არ შეუძლიათ ჩამოსვლა და საუბარი ადამიანებთან. რაღაცის თქვა, რომ თქვა დაუკლებთ კაშხალს სიმაღლეს, რომ რაღაცას შევცვლით, რომ ასე ვქნათ, რომ საფუძვლიანად არ დაუმტკიცეთ და პირდაპირ ეტყვი. შენ არ იცი ეს გაქთვის ბედნიერს. პირდაპირ ნაგელად გეუნება და ყველა აქციაზე და უამრავ პოლიციას აუყვან. აი შედეგს მიიღებ ამას, რასაც მიიღებ. ლელო საქართველოს გუნდი უერთდება ამ სოციალურ მოძრაობას სამართლიან მოთხოვნებს, რაც ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე ისმის. ჩვენ თბილისიდან ჩამოვედით, თერჯოლიდან, წყალტუბოდან, სამტრედიიდან, ლელოს წევრები და მხარდამჭერები. ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი პროექტი, რომელიც იქნება წარდგენილი საზოგადოებისთვის, იყოს ევროპული სტანდარტების საზოგადოებასთან ჩართულობის პროცესი. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ ნამახვან ჰესთან დაკავშირებით. ნამახვან ჰესის აშენების პერსპექტივაც კი არღვევს ადამიანთა უფლებებს, ადგილობრივი მოსახლეობის უფლებებს. არც პოლიტიკურად, არც ეკოლოგიურად, არც სამართლებრივად, არც ადამიანურად არ არის მისაღები, რომ ერთეულთა გამდიდრებისათვის, ბიტკოინებისათვის რეალურად რისკის ქვეშ დგებოდეს ქუთაისი განადგურებისა და ნახევარ დასავლეთ საქართველოს და მე ძალიან მიხარია, რომ ბოლო-ბოლო გაიღვიძა ქუთაისმა, იმიტომ რომ მთავარი რისკი განადგურებისა სიკვდილისა ემუქრება ქუთაისს და ქუთაისელებს სხვა დასახლებებთან ერთად. რეალურად ეს ჰესი შენდება მხოლოდ კორუფციული ინტერესების გამო, ბიტკოინების გამო, ჩვენ გვპორავენ, ჩვენ გვანადგურებენ და ამის ხარჯს გვახტევინებენ ჩვენ.
მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ქუთაისის მთავარ მოედანზე მრავალათასიანი ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქცია 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. აქ შეკრებილი სხვადასხვა ადამიანები, სხვადასხვა პოლიტიკური განწყობის მქონე ადამიანებს ჰქონდათ ერთი მთავარი მოთხოვნა, რომ არ აშენდეს რიონის ხეობაში გიგანტური ჰესი. აქვე დღევანდელ აქციაზე გაკეთდა განცხადება და აქციის ორგანიზატორებმა განაცხადეს, რომ თუ 2 კვირის ვადაში კომპანია NK სამშენებლო მოედნიდან არ გაიყვანს მძიმე ტექნიკას, უკვე მოხდება ქუთაისის პიკეტირება. მადლობა ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან და ქუთაისში და ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე მთავარის ეთერში ახლა საქართველოს მესამე პრეზიდენტი ისაუბრებს. მიხეილ სააკაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ და მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვევთ. ჯერ ერთი მინდა სრული სოლიდარობა გამოვხატო იმ ხალხს, ვინც შეკრებილია. აქ არის ძალიან მარტივი სიტუაცია, ძალიან მარტივი სიტუაცია. საქართველოს აქვს მრავალმხრივი ეკონომიკური პოტენციალი და ის უნდა განვითარდეს ისე, რომ თითოეული ადამიანი იყოს მდიდარი. ჩვენ გვაქვს ლაპარაკი ერთ-ერთ ყველაზე თვალწარმტაც რაიონებზე მსოფლიოში. რაჭა, რიონის ხეობა მთლიანად ეს არის წარმოუდგენლად ლამაზი ადგილები. იქ ჩვენ გვქონდა უკვე დაწყებული ამბროლაურში დიდი ტურისტული პროექტები, ხეებში ვაკეთებთ იგივე რაღაცას, რაც მესტიაშია და სიღნაღიზაციას ონის რაიონში. ამასობაში იქ ზემოთ გვქონდა გეგმები, მაგრამ მე ამ დროს მამისონი პრაქტიკულად წაიღეს რუსებმა, თორე იქ არის წარმოუდგენელი ადგილები გლოლას და იმის ზემოთ, შოვის ზემოთ და შევხედოთ სიტუაციას რა. რამდენიმე ათეული წლის წინ, მაგალითად ალტო ადიჯე, სამხრეთ ტიროლი იტალიაში და კურშაველი, რომელიც არის ყველაზე მდიდრული კურორტი მსოფლიოში, ხალხი იყო მშიერი. ხალხი იყო აი ესეთი ნატურალური მეურნეობა და ძროხა, იქ რა ქვია, ცხვარი და ძალიან ღარიბები იყო. დღეს ეს არის უმდიდრესი ხალხი. არ არსებობს მსოფლიოში მაღალმთიანი ადგილი, ლამაზი, სადაც ხალხი არ ცხოვრობდეს მდიდრულად. ეს არის 2x2 4. ამ ადგილების განადგურება ჩვენი მხრიდან ნიშნავს პრაქტიკულად იმას, რომ კარგავ თავარ პოტენციალს, იმიტომ რომ თუ შენ მდინარე გააქრე, თუ შენ გააქრე უნიკალური ენდემური ჯიშები, როგორც არის მაგალითად ტვიში და უსახელავი, რომელიც ავტომატურად ქრება, თუ ამას აკეთებ, მე ამას ვამბობ როგორც მეღვინე და ეს კარგად გვაქვს შესწავლილი. თუ შენ წაართვი ხალხს საშუალება, მათ ყველა მიწის ნაკვეთზე უნდა იდგეს თითო სასტუმრო. ყველა ოჯახს უნდა ქონდეს შემოსავლის მუდმივი წყარო და თემი მსოფლიო და ტურისტები. ქუთაისში აეროპორტი რისთვის ავაშენეთ? სწორედ იმისათვის, რომ გარშემო ეს რაიონი განვითარდეს. გვირაბს ვაკეთებდით უბრალოდ სვანეთში. რაჭაში გავაკეთეთ გზები და ახალი გზები ქონდა დაგეგმილი. რისთვის? იმისათვის, რომ როცა ქნი ინფრასტრუქტურას, თუ ყველა ადამიანს მივცემთ სუბსიდიას და უნდა მივცეთ ყველა ადამიანს სუბსიდია, როგორც გესტარობა გამოიწვება, რომ გააშენოს სასტუმრო, გააშენოს პატარა ვენახი, ან გაყიდოს, გამოიტანოს. ჩვენ მივიღებთ დიდარ მოსახლეობას და დღეს ვიღებთ მართლაც რაც წეგან თქვეს ის რომ ბიტკოინების ქარხნისთვის ივანიშვილი რომლის ყველა ხელში ამას όμως სრული პასუხისგებლობა ყველა ხელში პირადად მისი 25%-ის გარეშე არც ერთი უცხოური კომპანია საქართველოს ხელს არ და ვერ აშენებს ყველგან უდევს პირადი 25% და პლუს ამ 25%-ის დამატებით მე იღებს უფასო ან ძალიან დაბალფასიან დენს თავისი ბიტკოინებისთვის რომლის ფასები იზრდება და მისი თავარი შემოსავლის წყაროა აი ამ სიტუაციას ვიღებ ჩვენ ახლა საქართველოს კონკრეტულად რომ თქვათ რა რისკის და რა საფრთხეები ემუქრება ნამახვანის ხეობას მთელს ლეჩხუმს და მთლიანად ქუთაისს აი ამ ქუთაის თუ კარგად არ აშენდა და თუ ნებისმიერ შემთხვევაში ეს შეიცავს ქუთაისზე პირდაპირ ღმერთ მარხნას რომ რაღაცა მოვიდეს ახალი ორლეანი წაიღო ამერიკაში როცა გაარღვია ჯებირი ოკეანე და აქ არ წაიღებს ქუთაისს ჯერ ერთი მეორე ემუქრება ის რომ ჯერ ერთი კლიმატი შეიცვლება კლიმატის შეცვლის დაშვება არ შეიძლება რაც შეეხება ხეობას კიდევ ერთხელ ვუმეორებ ტურისტული პოტენციალი მკვეთრად უარესდება და აი კონკრეტულ მაგალითს მოგიყვათ რო არ თქვა რომ აი სააკაშვილი ლაპარაკობდა თითო რას აკეთებდა აი რას ვაკეთებდი აბა კითხეთ მაცხოვრებლებს მარტვილის რაიონის სადაც არის მარტვილის კანიონი მარტვილის კანიონზე რო ჩავედი აღმოაჩინე რომ არის ულამაზესი ბუნება და არის ხესი ძველი აშენებული საბჭოთა კავშირის დროს რომლის გამოც ეს ბუნება მთლიანად ჩაძირულია ხესი დავაშლევინე ხესი და დღეს მარტვილის კანიონში ჩადის 350,000 ტურისტი ნუ კოვიდამდე ჩადიოდა და ამათ ლოკდაუნამდე ყოველ წელიწადს და
ათასობით ადამიანი იღებს შემოსავალს, ასეულობით ოჯახმა გააკეთა პატარა კაფე, რესტორანი, სასტუმრო და ამ შემდეგ და ყველა იღებს შემოსავალს. ერთი ადამიანი და ერთი კომპანია კი არ იღებს, ყველა იღებს. უკრაინაში როცა ვიყავი ოდესის გუბერნატორი, მაშინ ჩვენ პოლიტიკურ პარტია მქონდა ასევე დიდი და დნესტრის ხეობაში ეს არის ულამაზესი მდინარე, ასევე ეგეთი ლამაზია არ არის როგორც საქართველოს ბუნება, მაგრამ ნუ გავს იქ არის უზარმაზარი პოტენციალი. ზუსტად ნამახვალის ტიპის ჰესის აშენება უნდა და მთავრობას კორუფციული ინტერესი ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან დიდ ათკაც იღებდა. ჩავიყვანეთ ხალხი, გადავკეტეთ იქა, დავაყენეთ კაროები და ზუსტად სამ კვირაში ავაღებიოთ ხელი ამ პროექტის განხორციელებაზე. ჩვენ რა ღმერთი გაგვიწყდა. კიდევ ერთხელ მოვარებ, შევხედოთ მაგალითებს მაღალმთიანი ევროპის. არ შეიძლება აი ხა ხვალ რო უთხრათ კურშაველის მაცხოვრებლებს რომ ჩაგიძირავთ თქვენ ყველაზე მაგალ სათხილამურო კურორტს სოფლიოში და აგიშენებთ ხეს რას გიზამე არ გამოყრიან იქიდან ზემოთ თუმცა ბატონო მიხეილე თქვენი ამ პოზიციის და პროტესტის საწინააღმდეგოდ ის მოყავთ ხოლმე რომ გიგანტურ ჰესებზე ძირითადი ნებართვები ინტენსიურად სწორედ თქვენი ხელისუფლების დროს გაიცემოდა უკაცრავად ჩვენი ხელისუფლების პირველ ეტაპზე სულ პირველ წლებში იყო თავარი ამოცანა ენერგეტიკური დამოუკიდებლობის მოპოვება როცა რუსეთმა გადაგვიკეთა ყველა საარსებო საშუალება საქართველოს ენერგეტიკული დამოუკიდებლობა უკვე აქვს ახლა ყველა შემდგომი ჰესი და ეს არის მხოლოდ ივანიშვილის ჯიბეს და ბიტკოინზე მორგებული საქართველოს არ შეიძლება იყოს იაფი დენის წყარო ბიტკოინებისთვის თურქეთისთვის და ნებისმიერი სხვა მეზობლისთვის ეს არის ორი ძალიან დიდი განსხვავება. ჩვენ გამოვიყვანეთ საქართველოს სიბნელიდან. მაშინ გჭირდებოდა ხალხო. მაშინ სხვა იყო. მერე ჩვენ განვავითარეთ ტურიზმი კახეთში. კახეთის მაგალითი ავიღოთ. კახეთში რომ ვინმეს წარმოედგინა რომ ტურიზმი შეიძლება განვითარებულ. კახეთი იყო ჩვეულებრივად იაფასიანი ყურძის ჩამბარებელი რეგიონი, სადაც უბრალოდ უნდა ჩაებარებათ ყურძენი, იქიდან დაეწურათ უხარისხო ღვინო, როგორც იყო საბჭოთა კავშირის დროს 90-იან წლებში და იქ იყო თელი კახეთის ფუნქცია. მე რომ დავიწყე კახეთის ტურიზმზე ლაპარაკი, დამცინოდა ყველა. დამცინოდა, სანამ მეც თვითონ არ ავაშენე პატარა სახლი, სანამ გარშემო ყველგან შატოები არ გაშენდა, ეხლა ყოველ მეორე მესამე სოფელში კახეთში არის შატო და პრინციპში ყველა ოჯახში იქნება 2 წელი. ეს არის სხვადასხვა მოთხოვნები დროის. მაშინ ჩვენ ვიყავით ჩაბნელებული, ჩაოხრებული ქვეყანა. დიახ ბატონო მიხეილ, სწორედ თქვენი ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი იყო ეს ენერგოდამოუკიდებლობა. რამდენად თავსებადია ახლა თქვენი პოზიცია? შუქი რო ავანთეთ, ამის შემდეგ უკვე გჭირდება ტურიზმი, სხვა სექტორები ეკონომიკის. ეს არის ძალიან ნიშური სოფლის მეურნეობა, უნიკალური ღვინო არის რაჭაში. ამის გაკარგვა არ შეიძლება. ამისათვის გჭირდება ძალიან მაგარი ტურისტული ინდუსტრია. საქართველოს აქვს 20 მილიონი მაღალი შემოსავლიანი შემომტანი ტურიზმის პოტენციალი. ეკოლოგიური ტურიზმის პოტენციალი. ჩემს ხელისუფლების შემდგომ ეტაპზე 2010-ში თუ 2011-ში ჩვენ გქონდა გეგმა საქართველოს როგორც 5C, ესე იგი 5 clean, სუფთა ენერგო სუფთა ქვეყანა, კლიმატურად სუფთა ქვეყანა, კორუფციისგან სუფთა ქვეყანა, მავნე ნარჩენებისგან სუფთა ქვეყანა და ამავდროულად. ერთ სიტყვით, რაც და ვყიდულობთ ელექტრომობილების შემოტანა გვინდოდა ხალხო დიდი რაოდენობით, რომ კლიმატი ყოფილიყო სუფთა. არსებობს უამრავი ალტერნატიული საშუალებები, მაგრამ ახლა დაანგრევა პოტენციალის, რომ შენ ეხა ამ დიდი ხესით რასაკეთებ რაჭაში. თითოეულ ოჯახს ართმევ არსებობის საშუალებას. იმისაც რომ რამდენიმე ადამიანმა გააკეთოს ფული. ეს არის მიუღებელი. საქართველოს 2003-ში, 4-ში და 5-ში და საქართველოს დღეს ორი სხვადასხვა ამოცანა. დღეს ეს პრობლემა რომ დენი ჩაგუქრება სახში უკვე აღარ გვიდგას. მაშინ გვედგა. დღეს ახლა შემოსავალი გვჭირდება. ხალხი რო არ გავდიოდეს ქვეყნიდან მასობრივად 84,000 ადამიანი დარეგისტრირდა ერთ დღეში გერმანიაში კომბოსტოს აკრეფად. ეროვნული კატასტროფა წინაშე ვარ. თქვენ იცით რომ ტყიბულიდან აყავთ რაჭაში მუშები ყურძის მოსაკრებად. ხალხი აღარ დარჩა რაჭაში. ყველა გამოსულია, ყველა მასობრივად არის სადღაც გერმანიაში, პორტუგალიაში, უგლის მოხუცებს თურქეთში, საბერძნეთში. დღეს ჩვენ ის ტრაგედია რო არ მომხდარიყო 2012 წლის კატასტროფა რო არ მომხდარიყო საბერძნეთზე დოლის შემოსავალი გვექნებოდა ერთ სულ მოსახლეობის და არავის არ მოხდებოდა საბერძნეთში წასვლა. ჩვენ გვჭირდება ეხა ინდივიდუალურად ოჯახების შემოსავალზე ორიენტირებული ეკონომიკა და არა რაღაცა იაფასიანი დანამატი ვიყოთ თუნდაც თურქეთის და თუნდაც ნებისმიერი სხვა ქვეყნის. მარტივია. დღეს არის ესეთი მოცემულობა. ამიტომ ძალიან მაგარია ეს ხალხი რო არის, თლიანად ხარს უჭერთ, ყველა ქართული ოჯახი მანდ იქნება მდიდარი.
ამაში ვარ დარწმუნებული და მე რასაც ვლაპარაკობ, ამას ყოველთვის ვასრულებ, ყოველთვის გიჟი ვეკოლეთ, ყოველთვის აცხადებ, სააკაშვილი რა ფანტაზიორობს და ყოველთვის გამოგვივიდა, სანამ არ მოხდა 2012 წლის კატასტროფა და აი ეს არის ყველაფრის შედეგი. ბატონო მიხეილ, არ შემიძლია არ კითხოთ იმ პროცესების, პოლიტიკური პროცესების შესახებ, რომელიც ახლა დედაქალაქში ვითარდება და ზოგადად ქვეყანაში არის. ჩვენ შემდეგი ჩართვა გვაქვს რუსთაველის გამზირიდან, სადაც რამდენიმე დღეა კარვების ქალაქია და იქ ათენებენ ღამეს სამოქალაქო აქტივისტები, ოპოზიციის ლიდერები. როგორ შეაფასებდით ამ პოლიტიკურ კრიზისს და მოვლენებს და კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, რას ფიქრობთ ნიკა მელიას დაკავებაზე? ნიკა მელიას გამოშვება აუცილებლად მოუხდებათ. ამაში ვარ დარწმუნებული, ისევე როგორც რუასი, ისევე როგორც სხვა პოლიტპატიმრების, მაგალითად მიხეილ ბატურინის, რომელიც დააპატიმრეს მხოლოდ იმიტომ, რომ ეჭვი აქვს, რომ შეიძლება სააკაშვილთან რამე კავშირი აქვს და უკრაინელი მეზღვაურების, რომელიც იქ არის, ეს ერთი. მეორე, მოუხდებათ აუცილებლად მათ რიგგარეში არჩევნებზე წასვლა, ამას სხვა ალტერნატივა არ აქვს, იმიტომ რომ -11.5 ვარდნა აქვს საქართველოს. ასეთი ვარდნა არ ყოფილა თენგის სიგუას შემდეგ. საქართველოში ეკონომიკა გაჩანაგდა და განმალადგურდა და მარტო იმით რომ ხალხს ყრიან ქვეყნიდან მასობრივად ამ პრობლემებს ვერ გადაწყვეტენ მათი ერთ-ერთი იმედი აქვს რომ ყველა გაყაროს რომ არავის ხმის ამოღება აღარ შეელოს ხო ამიტომ მე გამოვაცხადებ ჩემ გადაწყვეტილებებს ასევე მომავალ კვირას გამოვაცხადებ ჩვენი გამარჯვების ჩემეულ ხედვას და გეგმას გამოვაცხადებ ასევე ჩემ პირად გეგმებს მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ნიკა მელიას განთავისუფლებას საერთოდ ვერაფერ არ განთავისუფლებას ისინი ვერ შეძლებენ იმიტომ რომ აბსოლუტურად უდანაშაულოდ უბრალოდ აი მართლა აი თითიდან გამოწვეული მიზეზით დააკავეს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი თელი მსოფლიო დგას ფეხზე ასეთი გრევა მათი რეპუტაციის მე უბრალოდ მე არ მახსოვს არც ერთი საქართველოს ხელისუფლება რომელიც ასეთი გრევა ქონდა რეპუტაციის არჩევანების ბოლოსაც კი ეს არის მათი ბოლო ჯამი მათი არჩევანია ეხა იქნება წყნარი გადასვლა და წყნარად დაუბრუნებენ ქართულ ხალხს ხელისუფლებას იქნება ის რომ ჩვენ აღარასდროს აღარ დაუბრუნდებით პოლიტიკურ პროცესებს და საყოველთაო ამნისტია და ყველას ექნება საშუალება თავის ქვეყანაში იცხოვროს და ნორმალურად მიიღოს მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში თუ იქნება ქაოსი და არეულობა რომელიც სურს ივანიშვილს გამოუცხადა ქართულ ხალხს სამოქალაქო ომი ჩვენ არ მივცეთ მას ამის საშუალებას. ივანიშვილს უნდა ქაოსი და არეულობა, იმიტომ რომ ერთ-ერთი შანსი ხელისუფლების შენარჩუნების ხედავს ბარდაკში, ქაროსში და არეულობაში. ჩვენ არ უნდა მივცეთ მას ამის საშუალებას. საქართველოს ახლა ჭირდება სიმშვიდე, სიწყლე და სწრაფი განვითარება და შეწყვეტა ხალხის გადინების ქვეყნიდან. ამისათვის ყველა აქტივისტი, სხვადასხვა ჯგუფები, ვინც არის ჩართული ამ პროცესში, რა თქმა უნდა, აქვს სრული მათ შორის ჩემი ხარდაჭერა, მე ხედავ რომ აქ თავარი რაც არის ქართველი ხალხის ხარდაჭერა და მეც ვაპირებ რომ ჩემი ხედვა ძალიან მალე წარმოგიდგინოთ ყველას. საინტერესოა თქვენი ხედვა და გეგმები. ძალიან დიდი მადლობა მთავარის კითხვებს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი პასუხობდა. პროტესტი გრძელდება და იზრდება მასშტაბები დედაქალაქში. რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ იზრდება კარვების რაოდენობა. მეორე ღამე აქ სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები რჩებიან. პროტესტს უერთებიან მოქალაქეები რეგიონებიდანაც. საპროტესტო აქციის მონაწილეები ხელისუფლებას მოუწოდებენ დროულად შეასრულოს მოთხოვნები გაათავისუფლონ პოლიტპატიმრები დანიშნოს რიგგარეში არჩევნები წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტი არ დასრულდება. ნათია ქოქოსაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ის ახლა რუსთაველის გამზირზე იმყოფება. ნათია გისმენთ. კეთი, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, დედაქალაქის მთავარ გამზირზე საკანონმდებლო ორგანოს წინ პროტესტი 24 საათიან რეჟიმში უკვე მეორე ღამეა მიმდინარეობს და ეს ადამიანები აქ ღამეს კარვებში ათენებენ, როგორც უკვე იცით, ტერიტორიაზე 13 კარავი არის გაშლილი და პროტესტის შეწყვეტას აქტივისტები არ აპირებენ, მათი მოთხოვნები რჩება კვლავ უცვლელი, ისინი პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას და ქვეყანაში რიგგარეში არჩევნების ჩატარებას მოითხოვენ. ასევე უკვე დაანონსებული აქვს ოპოზიციას საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირება, რომელიც ზეგ 2 მარტს გაიმართება, თუმცა იქამდე სამოქალაქო აქტივისტებმა კიდევ გარკვეული აქტივობები დაგეგმეს, თუ რას აპირებენ ისინი და რა ფორმით აგრძელებენ პროტესტს, ამას ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შევიტყობთ, რადგან სამოქალაქო აქტივისტები სწორედ ახლა გააკეთებენ პირდაპირ ეთერში ამის შესახებ განცხადებას. ლაშა ხუსკივაძე ყავს ახლა პირდაპირ ეთერში. ლაშა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორი არის თქვენი სამოქმედო გეგმა, რაზე შეთანხმდით რომ გითხრათ? ადამიანებმა, რომლებიც 24 საათის განმავლობაში აპროტესტებენ მოპარულ არჩევნებს და პლუს ამას ითხოვენ პოლიტპატიმრების განთავისუფლებას, დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება პერმანენტულად დავიწყოთ ეგრეთ წოდებული გასვლითი აქციები და უკვე ხვალიდან, ხვალ 12 საათზე ბიძინა ივანიშვილის სასახლესთან გვექნება პირველი გასვლითი აქცია
სადაც ბიძინა ივანიშვილს შევახსენებთ, რომ ყველა იმ უბედურების სათავე, რაც დღეს საქართველოში ხდება, არის სწორედ ის და სწორედ ის არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი. ამიტომ ხვალიდან დაიწყება პერმანენტული აქციები და ყველგან, აბსოლუტურად ყველგან და ყველა ტრიბუნიდან შევახსენებთ ბიძინა ივანიშვილს, რომ ქვეყანაში დღეს რაც ხდება, ქვეყანაში რა უბედურებების დღეს ტრიალებს, ყველაფრის სათავე არის სწორედ ის და იმან უნდა აგოს პასუხი. მოუწევს ბიძინა ივანიშვილს პოლიტპატიმრების განთავისუფლებას, მოუწევს ხელახალი არჩევნების ჩატარებას და მოუწევს CSKO-ს ადმინისტრაციის ცვლილებაც. სისტემატიური იქნება. ეხლა ბონდო გააკეთებს კომენტარს. დეტალს გვეტყვის. ბატონ ბონდო, როგორ გაგრძელდება ეს აქცია? გავიგეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის სახლთან მობილიზდებით ხვალ უკვე, კიდევ თუ იგეგმება სხვა ლოკაციებზე აქციის გამართვა? მოკლედ ჩვენ შევთანხმდით კარვებში არსებული საზოგადოება, რომ არ უნდა ვიყოთ რუსული მილიციის ალყაში, რომლებიც ყველაფერს გვიგზალავენ აბსოლუტურად აქ და უნდა გავიდეთ ამ კარვებიდან სხვადასხვა ლოკაციებზე. პირველი აქცია გვექნება რა თქმა უნდა ხვალ ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლესთან და ჩვენ კარგად გვესმის ყველას, რომ ბიძინა ივანიშვილის აი ესეთი ბრძანების გარეშე ვერც საქართველოს პარლამენტი ჩანიშნავს რიგ გარეშე არჩევნებს, ვერც მურუსიძე გაანთავისუფლებს ნიკან მელიას და ვერც ვერანაირი ცვლილება ვერ მოხდება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ ვიცით, სანამ ბიძინა ივანიშვილი არ მოისურვებს, მანამდე ყველა გადაწყვეტილება იქნება ისე როგორც არის დღეს. ამიტომ ჩვენ მას შევახსენებთ აუცილებლად, რომ მიიღოს უნდა ის გადაწყვეტილება, რა მოთხოვნებიც გვაქვს ჩვენ, ვერ დაემალება, ვერ გაიქცევა ამ პასუხისგებლობას და უფრო მეტიც, ხვალიდან ჩვენ მივალთ, რა თქმა უნდა, დედაქალაქში შუშის სასახლესთან, მაგრამ ის არ მოდის ჩვენთან, არ ჩდება, გაიქცა პასუხისგებლობას, თუ შუშის სასახლეში ის არ იქნება ხვალე, ჩვენ ჩავაკითხავთ იმ რეგიონებში და იმ რაიონებში, სადაც მას აქვს საკუთარი კერძო სახლები და გავმართავთ ყველგან საპროტესტო აქციას. ჩვენ მივალთ ბიძინა ივანიშვილამდე და შევახსენებთ, რომ საქართველოს უბედურების სათავე არის ის და ვერ გაიქცევა ის ამ პასუხისგებლობას. მას მოუწევს აუცილებლად ჩვენ მოთხოვნების დაკმაყოფილება. მადლობა ბონდო თედორაძეს უსმენდით. თქვენ როგორც მოისმინეთ, სამოქალაქო აქტივისტებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ გარდა კარვების ქალაქში პროტესტის გამოხატვისა და გარდა იმისა, რომ ისინი უერთდებიან ოპოზიციის მიერ დაანონსებულ პიკეტირების აქციებს, ისინი აპირებენ, რომ ბიძინა ივანიშვილის შუშის სასახლესთან ხვალ 12 საათზე მივიდნენ და ამ ფორმით გამოხატონ პროტესტი, გააგონონ საკუთარი პროტესტის ხმა და მოითხოვონ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ, რომ აქ ცოტა ხნის წინ იყვნენ მოსული ნაციონალური მოძრაობის ახალი სახეები, რომლებმაც კარავში მყოფ აქტივისტებს და იმ ადამიანებს, ვინც აქ ფაქტობრივად 24 საათის განმავლობაში ახმოვანებენ საკუთარ პროტესტს, მოუტანეს გარკვეული პროდუქტი და ასევე ის საჭირო ნივთები, რაც აქ მყოფ ადამიანებს ჭირდებათ, როგორც იცით, ამ ადამიანებს აქ სამართალდამცველები არ აძლევენ შეშის და სხვა გასათბობის საშუალებების შემოტანას, თუმცა დანარჩენი ინვენტარი, რაც მათ ესაჭიროებათ, მიიღეს სწორედ ნაციონალური მოძრაობის ახალი სახეებისგან რამდენიმე წუთის წინ და აქვე ეს ადამიანები ამბობენ, რომ პროტესტის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ისინი პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ და ისინი ამაღამაც დარჩებიან აქ და როგორც ვიცით, აქ კიდევ დამატებით კიდევ ერთი კარვის დადგმაც იგეგმება. პროტესტი გრძელდება, ხედავთ რომ ხალხი გვემატება, ეს პროტესტი იქნება უწყვეტი და მას ექნება სხვადასხვა სახის ფორმა. ხალხი რომელიც კარვებში ათენებს, აღამებს ამ ესე ვთქვათ ციურ ღამეებს, ბუნებრივია მათ ჭირდებათ ელემენტარული რაღაც საკვები, რაღაც წყალი და ამ შემდეგ და მიუხედავად იმისა, რომ სხვა შორის სამართალდამცავი ორგანოები ხელს უშლიან, აი ელემენტარული რაღაცების შემოტანას ხელს უშლიან, მაგრამ ჩვენ გვაქვს ამის უფლება და ბუნებრივია ამ სოლიდარობას გავაგრძელებთ, რომ რაღაც მინიმალური ელემენტარული პირობები შევუქმნათ ამ ხალხს. როგორც მოისმინეთ, ასეთი არის ახლა საკანონმდებლო ორგანოს წინ სიტუაცია. ჩვენ რა თქმა უნდა დავრჩებით ადგილზე და დაველოდებით მოვლენების განვითარებას. მადლობა ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირიდან, სადაც პროტესტი გრძელდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.